ღვთის შეურაცხყოფა მომაყენა ზალა ადამიანს, რაზედაც მეუთითა, ვისთანაც ვიყავი ოჯახში. ამ პრობაციონერს აქ რას მომიყვანეს, პრობაციონერი. ის შემდეგაც მოყვა გამისტორდნენ ფიზიკურად. მე არ გამიმარტეს ჩემი უფლებები, რომ დამაკავეს. არ უთქვიათ რისი გულისთვით რა გავაკეთე მე ისეთი, რომ მაკავებდნენ, გამისტორდნენ, არც სიტყვა არ მათქმევინეს, დამაგდეს დაბლა, გამთიშეს, მივიყავდეს პოლიციაში. ვითომ დავესხი რუსთავის პოლიციის წინააღმდეგობა გაუწია და ვითომ იარაღს ვართმევდი და ესეთ. დაზიანება მე როგორც ვიცი პირადად ჯერ ზალ ადამიანს მიაყენა, თვითონ გაუსწორდა სიტყვერათაც და მე როგორც ფიზიკურათაც და მე გამოიძახა თავისი ეკიპაჟები, არ ვიცი რამდენი ადამიანი იყო და ამ ეკიპაჟებმა ცემეს დაუნდობლად და გათიშულ მდგომარეობაში ჩასვეს უკვე მანქანაში. ხველის აპელაციო სასამართლომ მიიღო კანონიერი და ობიექტური გადაწყვეტილება, კერძოდ არ დააკმაყოფილა რუსთავის რაიონული პროკურატურის საჩივარი და ანალოგიურად როგორც რუსთავის საქალაქო სასამართლომ მიიჩნია, რომ ბრალდებული იყო დაკავებული კანონის პროცესუალური კანონის დარღვევით. ჩემ დასხვის ყოფს ვასილ ომსაძეს ბრალდება დანაშაულის ჩადენაში, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლით. ფაქტიურად თავდასხმას პოლიციელზე, რასაც ადგილი არ ქონია ფაქტობრივად.